გამარჯობა მეგობრებო, Skin Club-ზე ვარ, დეპოზიტი გვაქვს $1000. ესპანეთმა გამოვაგდო პორტუგალია და აღსწრაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელსაც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 12% ზემოდან. მარტივად, კონკრეტულად. $1031.45 გვაქვს, ნახოთ რა გამოგვივა დღევანდელ ვიდეოში ამ $1000-ით. ბეთლი მინდა პირველ რიგში. ერთი ბეთლი მინდა, რომელსაც აი ამებს ყველაფერს ჩაურთავ და მოგებაზე ვეთამაშები უბრალოდ რომელი кейსები ჩავდო, არ ვიცი. მოდი ცოტა იაფიანებს ჩავდებ. ძალიან ძვირიანებს არ ჩავდებ. და ყველას არ ჩავდებ კიდე. ესენი იყოს. ეს და ეს იყოს. ეს კი არ მინდა, ჯერ მინდა ეს, მერე ეს. რამდენი დოლარია? $300. ერთიც რამე დავამატოთ და გვეყოფა. აჰა, სტილ სამორე. Ready. 1 2 3 4 5 7 кейსია 2-2-ზე. მოდი crazy mode-ი ჩავურთოთ ჯანდაბას. უნდა წავაგოთ ხალხო. ანუ იქით უნდა დაყაროს რაღაცეები. მაგრამ ჩვენ უფრო გვიყრის. კაია, ჩვენიერი. ეს ცუდია ჩვენთვის. ესეც ცუდია ჩვენთვის. აი ხა თუ არ გაგიზდეთ რაღაც არ დაუდო იქით, აუ, აქ შეხედე რა დავაგრეთ. მეთამაშა ჩემი მოგებაზე რა მინდოდა. რამდენის დავაგდეთ? წავიღები $700, მაგრამ ბევრი არ და ნორმ. ნამდვილად ნორმ. კაი, აქაური 2x ორი ბეთლი არ გამომივიდა და მოდი აბა ოვერტაიმებში გადავიდეთ. ოვერტაიმში დავაგდეთ print stream-ი field tested-ი. მხოლოდ. მელშტორმი მოდი. ცუდი დაწყება იყო, არ მომეწონა. მოგებით მინდოდა დამეწყო. აი მე მაინც დავაქამბექებ აქ მკიდია რა. რაღაცას ვიზავ მაინც. ამა თუ არ დაგვიგდო არაფერი. აბა ნაიფმა იქნებ დაგვიგდოს რამე. რა გდებს არაფერს, აი ეს ყველაზე ძვირი ესაა გაგდებული. ვაიმე, მეთქი გადავა აქ ეს არნედი არ ეღირებოდა ძვირი, როგორ არის ერთი $200 მინიმუმ ეღირებოდა. დამპალი. კაი, ამანაც არ და აბა სკელეტონი მოდი. სკელეტონი ძალიან მიყვარს. ლამაზი დანაა. და ეს кейსი ძალიან მიყვარს, უფრო ხშირად აღებს ხოლმე კაი რაღაცებს. აჰა, ვიღაცა მაგერ დააგდო ჯიგარმა. კაი, სად გადადიხარ, აუ ეს ძვირი 550 ვარ. $80 მაინც დაგვიგდო, კაია. Flip knife-ი არ მიყვარს ზოგადად, მაგრამ აქ кейსებში კაია. კაი რაღაცებს აგდებს ხოლმე. გაჩერდი, არ გადახვიდე, არა. 93, ნუ რაღაცებს მაინც არც თუ ისე დიდ მინუსში გავდივარ. მოდი აბა ერთი ბაიონეტიც ვცადოთ. ჩვენ არ ამიდის. ბაიონეტ დავაგდეთ? აუ, Marble Fade Factory მე 9 ის რო დაგვიგდო, კაი, $1000 იყო. დაგვჭა $54 და მე მგონი ეს $54 ყველა მიცით რაშიც უნდა დავხარჯოთ, ხო? კი. რავი. ბოლო გაფართხალება. Hyper Beast. კაი, რამდენი დავაგდეთ ახლა ჩვენ, ნახოთ. Upgrade შევდივართ და არა, ეს გვქონდა. აი, აქედან მოყოლებული ყველაფერს ვდებთ. აა, სულ ეს გვაქვს, სულ ეს დავაგდეთ. $455 დოლარი. ჩვენ ახლა $455 დოლარი შეგვიძლია ძალიან ჩვეულებრივად, რომ 2000 დოლარად ვაქციოთ და ასე ვთქვათ, პროფიტში გავიდეთ. აი, ამ მედუზა ველვანს 20%-ია თან შანსი. ეხლა მთავარი არის სად დავდოთ. კაი. ბევრ მოზგაობას არ დავიწყებ და მაინც გამომივიხა ბევრი მოზგაობა, ხო ვიცი. კაი, აი აგვდებ რა. დავარდა. არა, ამის დედაცვადი. აი თვალეთ ხოჭო. გეხოცები ძალიან არ აცდე რა, ცოტა მაინც აცდე. მარცხნდა მეტო. კაი, მოდი აბა ერთი. ესე წავაგეთ. კაი, მე ხო იცით ესე არ დავამთავრებ. კარგი, ანუ კიდე აქ ვაგდებთ, ხო? მარტო მოგესაგებია. კაი, მე მინდა 20000. ეს რატო ღირს ესე ძვირი? აა, ბოდიში, ერთი ნოლიანი დამავიწყდა. ო, 15-ის ზემოთ რა გვაქვს აბა? აი ეს გვაქვს. აჰა, კაი, ეს იყოს Wild Lotus. მაგრამ 16 ისაც გვქონდა. ამაზე რამდენია პროცენტი? 31, მშვენიერია. კაი, არ ვიცი, დავაი. სულ წავაგე. ხალხო, სულ წავაგე. მთელი ჩემი 17000. მაგრამ იცის ხოლმე ეს შეყობლა და ცუდია. დაალაიქეთ ეს ვიდეო არხი გამიწერეთ. აი ესე უნდა წავაგოთ ხოლმე ყველაფერი. არც ერთი დაბლა არ დასვა. ყველაზე მოწაიყო ამის დედავატრი აპგრეიდები. გამიტყდა. არა უშავს. აქ ვიცით მერე ჩვენ ისევ მოხოდვა. დაალაიქეთ ეს ვიდეო არხი გამიწერეთ, აღწერაში გინდათ ჩემ პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვიდეთ ნებისმიერ დებოზიტზე დაგეცემათ 12% ზემოდან, მე დღეს დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.